ძალიან ბევრი მამაკაცი უყურებს ჩვენ გადაცემას და ძალიან პრობლემატურია. ქალებშიც ალბათ, მაგრამ ნუ სამეგობროში ძირითადად მამაკაცებიდან ვიცი ნაბახუსები. დიახ. საუკეთესო კერძი, რომელს გვირჩევდით ნაბახუსებზე? ოპა, კი ბატონო. ნუ ეხა ცალსახად არის ჩიხის ჩემთვის, ცალსახად. ჩიხის თმა. თათარი ახლი, კარგი თათარი ახლი თავის ცმრით, მწვანელი, ფანტასტიკური. ღოლოსნიანი, მაინც ქართ-კახეთს, უფრო ქართს ახასიათებს. ნუ ხაში ხაშია, ნუ ხაში ხაშია. ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს, მე მაგალითად ვგიჟდები. მათ შორის არის ესე კაიოს ესპანური კერძი, რომელიც მზადდება ფაშვით. თუმცაღა ხანდახან შეიძლება ჩლიქებით შეურიონ, მაგრამ ხაშის ფაშვით მზადდება იქ, ნუ პაპრიკა აქვს, ხახვი აქვს, ნიორი აქვს, პომიდორი აქვს, ლიმონის წვენი აქვს, ცოტა ისეთია რა. მე მაგალითად ერთ-ერთ რესტორანში ეს მქონდა ეს კაიოს და რა ვიცი, ძალიან ძალიან საინტერესო, ძალიან კაი კერძია. მაგრამ ქართულ სამზარეულოში კარგი იგივე, რა ვიცი, მაწვნის წვნიანი ცივი მაგალითად, არაჩვეულებრივია. საკმარისია.